მოგესალმებით რადიო ცხელი შოკოლადის ეთერშია გადაცემა ციგნები, რომლის მოსმენა შეგვიძლიათ ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, განმეორებით ამავე ღამეს 3-ის ნახევარზე, ასევე პარასკევს 1 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა ფეისბუქის გვერდიდანაც შეგიძლიათ, რომლის მისამართიცაა რადიო ცხელი შოკოლადი 98.5 FM გადაცემა ციგნები. დღევანდელი გადაცემა ეძღვნება ქართული ლიტერატურის ერთ-ერთ ყველაზე სკანდალურ შედევრს, მიხეილ ჯავახიშვილის უკვდავ რომანს „ჯაყოს ხიზნებს“. ციგზე სასაუბროდ მოვიწვიეთ შესანიშნავი ქართველი ფილოლოგი, კრიტიკოსი თამაზ ვასაძე. რა თქმა უნდა, ჩვენი მსმენელი ტრადიციულად მოისმენს სტუდენტებისას. კერძოდ, ისინი ტყვიან, რომელი ნაწარმოები უყვართ მიხეილ ჯავახიშვილის შემოქმედებიდან, რომელს როგორ იცნობენ, და ყველაფერ ამაზე მათთან ჩვენი სალომე ისაუბრებს. Zogadat shemizle bevri visaubro Mikhail Javakhishvilze, ubralod rtulia gansazro kriteriumebi, kargi mtserali rogoria, tomsad shemis subyektori azri Javakhishvili am tvalsazrisit absolutat qola kriterium sagmaqopilebs, nu gamorchevlad ekha misi natsarmoebi titmis qola miqvars, mara kvachi kvachantiriaze gamorchevlia, perachemts ert-erti usaqvaralis natsarmoebia. Zogadat mes shemizle anu rogorc figuraze visaubro, es iqo istoriis, kartuli istoriis gamobashi ert-erti gamorchevli figura, romelis tavis shemokmedebit ეროვნული საქმის პროპაგანდას ეწეოდა და ახდენდა მობილიზაციას ამ ეროვნული განწყობის. კვაჭი კვაჭანტირაძე და ჯაყოს ხიზნები პოლიტიკური და ლიტერატურული თვალსაზრისით არის აბსოლუტურად უნიკალური და გამორჩეული ნაწარმოებები. დიდი შთავაზება მოახსნა პირადად თეთრ საყელოზე წავიკითხე რა, ეგ იყო ყველაზე ისეთი ჩემთვის და კიდე პატარა მოთხრობები რო აქვს ისინიც ძალიან საინტერესო. გამორჩეულად, ანუ ყოველთვის აქვს მანქანას და არ გაბეზრებს რა, ანუ ისე კითხულობ რო აი გინდება კიდე გაიგო შემდეგ, ანუ არ იწელება და რაღაც საინტერესოა რა. ხელ ჯავახიშვილის ეს ჩაყოს ხიზნე. კი, საინტერესო იმით იყო, რომ როცა არის დაწერილი მასშტელი რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა გადმოცემული ორი ადამიანის აქვს. თეთრი კურდღელი ქვია, მგონი არ მახსოვს, ფსიქოლოგიური ნაწარმოებია საკმაოდ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ძალიან მიყვარს დედაზე და შვილზეა, რომელიც ბავშვი მოუკვდა. ძალიან მიყვარს ერთი ეგ მოთხრობა და ისე ჯავახიშვილი დიდ და არ მიყვარს ეს ერთი მოთხრობა ყველაზე მეტად. ცოტათი მძიმე სტილი აქვს ჩემთვის წასაკითხად თეთრი საყალოც რო წავიკითხე, ცოტათი მძიმე სტილია უბრალოდ წერის და მაგიტო არ მიყვარს, უფრო მსუბუქი მიყვარს, მაგრამ ის ნაწარმოები ძალიან კარგი იყო თვითონ ფსიქოლოგიური კუთხით მომეწონა. ჯაყოს ხიზნები არის ყველაზე ნაცნობი ჩემთვის და საყვარელი მის შემოქმედებიდან. იმ პირველ რიგში იმიტომ რომ ეს ნაწარმოები არ არის კონკრეტული ერთი დროის, ერთი ეპოქის მიმართ მიძღვნილი. იმ ეპოქაში რომელიც იწერებოდა ეს ნაწარმოები არა მარტო იმ ეპოქას შეესაბამება, თუნდაც ჩვენ თანამედროვეობას, ჩვენ დღევანდელ ყოფას შეესაბამება და არის მარადიული და ამიტომ მომწონს და ამიტომ ხედავ ამ ყველაფერში მისაბაც და რავი საინტერესო სამ ნაწარმოებში. არა, ეშმაკის ქვაზე ვიტყვი. ანუ მაშინ შედარებით პატარა ვიყავი სასკოლო ასაკის და ძალიან კარგად დავინახე ამ ნაწარმოების მიხედვით, რა მხალაზე მოქმედება შეიძლება მოახდინოს ბრმობა ადამიანზე, რომელიც შეიძლება არ იყოს იმ ბრმოს იდეების მატარებელი. და აი ბავშვობიდან სულ მომყვება ხოლმე დილემა, როცა ვიღებ რაღაც გადაწყვეტილებას, ეს არის ჩემს იდეებზე დაყრდნობით მიღებული გადაწყვეტილება თუ არის ბრმოსზე მოქმედების შედეგად მიღებული გადაწყვეტილება. ზოგადად ჯავახიშვილზე ალბათ ჩემი კომენტარები არ არის საჭირო, რამდენად გენიალური მწერალია. ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული და საყვარელი მწერალია მიხეილ ჯავახიშვილი და განსაკუთრებით მიყვარს ჯაყოს ხიზნები. ყველაზე მეტად ჩემთვის დასამახსოვრებელი იყო ჯაყოს ხიზნები მარგოს პერსონაჟით, რომლის ფსიქოლოგიური მდგომარეობას, ასე ვთქვათ, ადამიანის ნეობრივი დაცემის საფეხურებს გადის და სამსაფეხუროვანია მარგოს ნეობრივი დაცემა. პირველ საფეხურზე ყველაზე მეტად რაც იყო დასამახსოვრებელი ადამიანის ნეობრივი დაცემის პირველ საფეხურზე ადამიანს სინდისის ქენჯნის თავისი ცოდვისა, ამ შემთხვევაში როდესაც ჯაყომ იზალა და მარგოსაც სურდა რომ თეიმურაზისათვის ყველაფერი ეთქვა, მეორე საფეხურზე ადამიანი ეჩვევა იმ მდგომარეობას, უზნეო მდგომარეობას, ასე ვთქვათ, მეორე საფეხურზე ზუსტად მარგოც შეეჩვია და უკვე შეგვა იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაში იმყოფებოდა და მესამე საფეხური იყო აბსოლუტურად ზნეობრივი დაცემის მესამე ეტაპი, როდესაც ადამიანი იწყებს ცოდვით ტკბობას და მარგომაც დაიწყო ჯაყოსთან ცოდვით ტკბობა. ამ მის მაგალითზე და საბოლოოდ ფინალიც მარგოს მდგომარეობისა იყო აბსოლუტურად დამთავრდა აბსოლუტური კრახით.
ნებისმიერ ადამიანს ამბით მიხეილ ჯავახიშვილი ანახოებს თუ რამდენად მძიმე შედეგის მომტანი შეიძლება იყოს უზნეობა, უზნეო ცხოვრება და ამასთან შეგუება. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ჯაყოს ხიზნება უამრავი სხვა მომენტის გათვალისწინებით და კონკრეტულად ამ მომენტის გათვალისწინებით ბევრი რამე შეცვალა და დამეხმარა რომ გავხდარიყავი ცოტათი უფრო უკეთესი. ჯავახიშვილი დაბადებული არის 1880 წელს და ტრაგიკულად აღსრულდა 1927 წელს. მიხეილ ჯავახიშვილი ასეთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სახელი არის ქართულ ლიტერატურაში, ეს არავისთვის არანაირი საიდუმლო არ არის. ძალიან ბევრისთვის, მათ შორის ჩემთვის, ის არის მწერალი ნომერი ერთი, ჩვენი ნომერი პირველი პროზაიკოსი და საერთოდ ქართულ ლიტერატურაში იმ ხაზის მეთაური, რომელსაც ჰქვია ქართული, ასე ვთქვათ, ნამდვილი ლიტერატურა, ნამდვილი იმ თვალსაზრისით, რომ არა მაგიური ლიტერატურა, როგორიც შეიქმნა შემდგომში, ქართული რეალიზმის თვალსაზრისით უკეთესი წერალი ჩვენ არ გვყავს. ეს არის ჩვენი ბოკნერიც, ჩვენი, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი ლევ ტოლსტოის და დოსტოევსკის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული სიდიდე არის მიხეილ ჯავახიშვილი. და მე არ შეუდგები ახლა მისი ლიტერატურული მოღვაწეობის მიმოხილვას, ეს ყველა ბევრმა ძალიან კარგად იცის. მარტო ერთს ვიტყვი, რომ გვართან დაკავშირებით გვაქვს ცნაურობა, ვინაიდან იგი იყო ადამაშვილი, მანამდე იყო ტოკლიკიშვილი, მაგრამ სინამდვილეში, როგორც თვითონ ამტკიცებდა, ეს გვარი ყოველთვის იყო ჯავახიშვილი და მან უბრალოდ დაიბრუნა თავისი გვარი, თუმცა ამაზე ყოველთვის ედავებოდნენ. საქართველოში არც ციცოცხლეში და არც სიკვდილის შემდეგ არავის იმდენი მტერი არ ყოლია, როგორც მიხეილ ჯავახიშვილს, რაც იმას ნიშნავს, რომ მასთან გამართლდა ვაჟებშეველას სიტყვებით, ცუდას რათ უნდა მტერობა, კარგია მუდამ მტრიანი. მიხეილ ჯავახიშვილი ძალიან სერიოზული სიდიდეა საიმისოთ, რომ მასზე ვილაპარაკოთ, მაგრამ მენანება ჩვენი გადაცემა ამას ვერ მოერევა. მიხეილ ჯავახიშვილს როგორც ფენომენს ერთი გადაცემა არ ეყოფა ნამდვილად ვიცი, ამიტომ ჩვენ შევჩერდებით მის ერთ რომანზე, მის ასე ვთქვათ ძალიან სერიოზულ და ყველაზე სერიოზულ ჩემი აზრით რომანზე, რომელიც არის ნაციონალური ტრაგედიის ამსახველი რომანი და რომელიც ასე ვთქვათ ამავე დროს არის საქართველოში ლიტერატურის დამადასტურებელი პასპორტი, ასე ვთქვათ. აი რა შეუძლია ქართულ ლიტერატურას, შეუძლია დაწეროს წიგნი თურმე, რომელსაც როცა კი წაიკითხავ, როცა კი დადგამ, როცა კი ეკრანზე გადაიტან, როცა ტელევიზიაში გადაიტან, იმ წუთას ატყდება ხმაური და ჩხუბი საქართველოში და იმ წუთას იქნება გაწევ-გამოწევა და იმ წუთას იქნება მცდელობა კიდევ ერთხელ დახვრიტონ მწერალი მიხეილ ჯავახიშვილი. მიხეილ ჯავახიშვილი რო დაიხვრიტა 1927 წელს, ეს ერთადერთი თითქმის შემთხვევა არის იმისა, რომ იგი დაიხვრიტა როგორც მწერალი, ის არ დაიხვრიტა როგორც მოღვაწე, ის არ დაიხვრიტა როგორც ანტისაბჭოთად გაწყობილი პიროვნება, თუმცა ეს ყველაფერი შეიძლებოდა ყოფილიყო. არა, ის დაიხვრიტა როგორც მწერალი, იმიტომ მას არ ეპატია ის, რომ მან გაბედა ეთქვა, ისე როგორც ილია ჭავჭავაძეს არ ეპატია კაცი ადამიანი, დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ ჯავახიშვილს როგორც ჩანს არ ეპატია ჯაყოს ხიზნები, ვინაიდან ჯაყოს ხიზნები არის საშინელი სიმართლე არა მარტო ერთ გადაგვარებულ ადამიანზე, ეს საშინელი სიმართლე ჩვენს ქვეყანაზე და ეს საშინელი სიმართლე ჩემზე, ეს საშინელი სიმართლე შენზე, თვითფასო რადიო მსმენელო, 1000 წელი გავადა, ეს იქნება საშინელი სიმართლე ჩვენზე ქართველებზე და მე მინდა რომ ამ საშინელ სიმართლეს ძალიან სერიოზულად მივახლოვდეთ, მაინც რა გვიქნა ასეთი, რატომ დაგჩაგდა ასე მიხეილ ჯავახიშვილმა, რატომ დაწერა ჯაყოს ხიზნები, რომელიც სხვა ჩვენის პირველად ჟურნალ ნათობში გამოქვეყნდა 24-25 წლებში, 24 წელს მეშვიდე მერვე ნომერში და 25 წელს პირველ ნომერში. წელი სიცოცხლეშივე ცალკე წიგნად გამოიცა ორჯერ, 25 და 26 წლებში, და მეჭნიათ ღრუბელთა კრებულის მესამე ტომში 34 წელს, 57 წელს კი ეს წიგნი სახელმწიფო გამომცემლობამ გამოსცა ცალკე წიგნად, რომლის დაწერა ჩვენმა მწერალმა ძალიან იოლა წერდა საერთოდ, მაგრამ ამ კონკრეტული რომანის დაწერას მან მოანდომა 20 წელი. ამ რომანში მე 20 საუკუნის დასაწყისი საქართველოს სოციალური პრობლემებია წარმოჩენილი და არის მიჩნეული, რომ ეს არის მისი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწარმოები.
Михаил Ჯავახიშვილი თვითონ ამბობდა, რომ ჯაკოს ხიზნები 24 წელს გაზაფხულის დასასრულს და შემოდგომის დასაწყისში დავწერეო. 28 წელს დავით კასრაძესთან საუბარში ამბობდა, კვაჭი კვაჭანტირაძეს მიუაყოლე ჯაკოს ხიზნები. ქურთა თამარაშენში ყოფნის სახსოვარია, მართალია რომან მაუარებელი მკითხველი გამიჩინა, მაგრამ აუარებელი დამაწყევარიც. კრიტიკაში ბევრი მაქებდა გულახდილობისთვის, ბევრი მაძაგებდა. ზოგიერთმა ესიც კი მითხრეს, თუ გინდა რომ ძველებურად მიგიყო და გულფილად მოგეპყრათ, შენი შემოქმედებიდან ჯაკო ამოშალეო. Kereti, რუსების თქმის არ იყოს, კალმი დაწერეს, ნაჯახით ვერ ამოშიდა, მეორე საკითხი მართლაც ასე რომ იყოს, დაყენებული მაშინ მე ყველაფერს დავთმობ, მაგრამ ჯაყოს და ცეთ საყელოს ვერავინ გამამეტებინებს. მე მგონი ეს პირდაპირ ფორმულა არის ქართული ლიტერატურის, ასე ვთქვათ, პროზაული შემადგენლის მთავარი ორი ფრთა არის დასახელებული. ჯაყოს ხიზნები, თეთრი საყელო. Мен гон ჩემი უსაყვარლესი ორი ნაწარმოები, მაგრამ იცით, ეს სიყვარული არნიშნავს იმას, რომ მე სიმპათია მიჩნდება ამ ციგნის კითხვაზე. ეს ტკინეული ციგნია, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. როდესაც ჯოისი კითხულობდა, თითქმის ფიზიოლოგიურად გაგზნობინებს ავტორი თირკმელს, რო წვავს ლეოპოლდ ბლუმი და შარდისონი რო მოდის პირდაპირ ფურცლებიდან, ზუსტად ასე ქართველი ხალხის, მისი საზოგადოების, მისი ასე თქვა საუკეთესო ნაწილის, მისი განათლებული იდეალისტი ნაწილის ხრწნის და ლპობის სუნი მოდის ამ საშინელი ნაწარმოებიდან, რომლის დაჯერება ჩვენ არ გვინდა. ჩვენ არ გვინდა, რომ ქართველი ქალი, ეს ყდემა მოსილია შესანიშნავ, ეს ქალი, რომელსაც ჩვენ შუა საუკუნეებიდან ძეგლი დაუდგით და ფხისტყაუსანი დაუწერეთ და თამარის სახით, ასე ვთქვათ, გავაღმერთეთ და ყველა მეორე ქალს თამარი დავარქვით და თქვენს მონამორჩილსაც ქალიშვილად თამარი ყავს, ისე როგორც ნახევარან მეტ საქართველოს, აი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასეთი თაყვანისმცემლები ვართ ქალებისა, არავინ ისეთი ქართველი ქალი არ არის, მეორე ქართველი, მეორე მახასიათებლების მიხედვით, მეორე ისეთი ნაღდი ქართველი ქალი არ დადის დედამიწის სულზე, როგორიც მარგოა. ანუ ისი თქმა მინდა, იცით, იმის თქმა მინდა, რომ ამ ნაწარმოებში რომ არის ნათქვამი, რომ ქართველმა ქალმა რაღაც იკადრა, ეს ჩვენ ხანდახან გვაშორებს სინამდვილეს, იმიტომ რომ ჩვენ სულ გვინდა აპელირება ამ ნაწილთან, რომ არა, ქართველი ქალი ამას არ იზამდა, არა, ის არ დანებდებოდა ვიღაც საშინელ ძალას, ვიღაც ჯაყოს. და რა არის ეს ნაწარმოები? ეს ნაწარმოები არის იმაზე, რომ შეიძლება შენ იყო იდეალისტი, შესანიშნავი იდეები და სხვა ქონდეს, მაგრამ აი ნახეთ, ავტორმა ენაბრგვილობაც კი მისცა, რომ აი ვერ რამბობს, სათქმელს ვერ ამბობს, იმიტომ რომ გადაგვარებულია, მკვდარია. და თემურას ხევისთავი ერთი კლასიკი არ არის, რომელიც გვხვდება. თემურას ხევისთავი ჩვენ ვართ საქართველო, რომელიც გვხვდება. თუ საქართველო გადარჩება, ისევ იმიტომ გადარჩება, რომ ამ წერილმა თეთრი საყელოც დაწერა. იმიტომ გადარჩება, რომ სხვა წერილმა თვარის მოტაცება დაწერა. თორე ჯაყოს ხიზნების საქართველო მოკვდა. ჯაყოს ხიზნებში აღწერილია, როგორ მოკვდა ჩვენი ქვეყანა, როგორ მოკვდა, იცით? აი ასე მოკვდა, თეიმურას ხევისთავში მოკვდა. თეიმურას ხევისთავი არის ქართველი. და ქართველობა ნიშნავს თეიმურას ხევისთავობასაც. არა მარტო სხვა რამეებს, ამასაც ნიშნავს. ანუ ავტორი გაჩვენებს, რომ ამ ნაწილში, თეიმურას ხევისთავურ ნაწილში, ანუ ინტელიგენტურ ნაწილში, განათლებულ ნაწილში, სამზარეულოში რომ ისხდნენ ქართველები მთელი საბჭოთა პერიოდის განმავლობაში, აი მაგ ნაწილში საქართველო მოკვდა, გაიხტნა, დალპა და მას დაეუფლა სხვა ბოროტი, აქტიური ძალა. და ის, რომ ის სხვა ეთნოსის წარმომადგენელი, ეს სულიად შემთხვევითია. სრულიად შემთხვევითია, შეიძლება ეს იმიტომაცაა გაკეთებული, რომ სხვა ადამიანზე არის მინიშნება. თქვენ ისეთ უამრავი თეორეტიკოსი ამტკიცებს, რომ სახელიც იმიტომ ქვია ჯაყოს, ჯაყო რო ჯუღას გავს და საქციელიც მისი ძალიან გავს, ესე იგი, და დამპატიჟეც ამ წერილის დაწერილია. ანუ იმის თქმა მინდა, რომ იქნებ ამხანაგი სტალინის სახეც დავინახო და აქ ოსების საერთოდ არაფერ შუაში არ იყვნენ. ეს არ არის ეთნიკური კონფლიქტის რომანი, ეს არის რომანი კონფლიქტისა, როდესაც კეთილშობილ საქართველოს არაფერი აღარ შეუძლია და როდესაც კეთილშობილი საქართველო იმისთვის, რომ ლუკმაპური ჰქონდეს, ნებდება მოძალადე საშინელ ბოროტ, მაგრამ აქტიურ ძალას. ესა რომანი იმაზე, თუ როგორ დანებდება საქართველო და როგორ გაუწვება საქართველო თავის დამპყრობელს, რომელს ამ წოლაში იქნება წლების და წლების მანძილზე და დღემდე მონობა არ არის აღმოფხრილი ჩვენი შეგნებიდან. და
დღემდე მე დარწმუნებული ვარ, რომ ლახან ეს წიგნი ასეთ ნებათაღელვას იწვევს, დღემდე ჩვენი პრობლემა არ არის გადაწყვეტილი. დღემდე ჩვენ პრობლემა გვაქვს, დღემდე ჩვენ ვარკვევთ, როგორც აი ჩვენ უელბეკზე ვილაპარაკეთ, იქ ვარკვევთ, კაცობრიობას აქვს თუ არა მომავალი. იცით, უელბეკმა გაბედა და კაცობრიობას დაუსვა კითხვის ნიშანი. ხოლო მიხეილ ჯავახიშვილი კაცობრიობას არ ერჩის. მიხეილ ჯავახიშვილმა კითხვის ნიშანი დაუცვა საქართველოს. საქართველოს აქვს მომავალი თუ არა. Და რა თქმა უნდა, როგორც კი ვინმე ასეთ კითხვას დასვამს, ილია ჭავჭავაძე იქნება ეს თუ მიხეილ ჯავახიშვილი, იქ სრულიად ნათელია. სრულიად ნათელია არის პასუხი. და ეს პასუხი ნაციონალური პასუხია. კი, მე შემიძლია ვთქვა, რომ ლავრენტი ბერიამ დახვრიტა მიხეილ ჯავახიშვილი. კი, მე შემიძლია ვთქვა, რომ სტალინი რა თქმა უნდა ფარისევლობდა, როდესაც ქეთევან ჯავახიშვილს კითხა მამა თქვენი სად არის და მამა ხო დახვრიტეთ და რას ამბობთო, სტალინმა გაიკვირა, რაღაცა შეცდომა იქნებაო. ეგ ყველაფერი ტყუილია, სტალინმა შესანიშნავად იცოდა, ვინ დახვრიტა, რატომ დახვრიტა, არაფერში ისე კარგად არ ერკვეოდა, როგორც დასახვრეტებში, ვინაიდან ამხანაგი სტალინი გაგიკვირდება და ლიტერატურის არამარტო დიდი მცოდნე და დიდი მოყვარული, არამედ შესანიშნავი ანალიტიკოსიც გახდა და ძალიან კარგად იცოდა მიხეილ ჯავახიშვილის ფასი. იმის მიხედვით, ვინ დატოვა და ვინ არა, მიხეილ ძალიან კარგად გამოჩნდა, ვისში დაინახა მან საფრთხე და ვისში ვერ დაინახა. დიახ, მან ვერ დაინახა საფრთხე იმ კაცში, რომელმაც მისი ბიოგრაფია ვერ აღწერა წესიერად და არაფერი გადაარჩინა და დატოვა, არ იყო მისთვის ეს როგორც ჩანს პრობლემა. მაგრამ მიხეილ ჯავახიშვილი პრობლემა იყო. მიხეილ ჯავახიშვილი პრობლემა იყო არა მაგალითად ქალის ტვირთით, არამედ სწორედ ჯაყოს ხიზნებით. მიხეილ ჯავახიშვილი პრობლემა იყო, მან კითხვა თუ გაბედა და დაუსვა ქართველობას, მან გაბედა ასევე კითხვა დაუსვა კომუნისტურ პარტიას და მან ბოლოს და ბოლოს მონაწილეობა მიიღო 21-24 წლის განმათავისუფლებელ მოძრაობაში, როგორც პატიოსანმა ვაჟკაცმა კაცმა. მე ვიცი, რომ მიხეილ ჯავახიშვილთან კითხვები დარჩა მისი სიკვდილის შემდეგაც და არის ბუნებრივია, ეს არ არის ძალსახად მისი დამოკიდებულება, თვითონაც ძალიან ბევრი ცოდვა აწევს, როგორც ბევრ ვინმეს, ვინც 30-იან წლებში იცხოვრა, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, საქართველოს სამაყოთა აქვს ის, რომ მას ყველაზე უფრო დიდი განსაცდელი სჯამს, კი არ მოეფერნენ წელები და კი არ უთხესო დედა და კარგი ხარ და გაუპატიურებული ცრალამაზი ხარ, არამედ სიმართლე პირდაპირ სახეში მიახალა ყველაზე დიდმა მისმა მწერალმა მიხეილ ჯავახიშვილმა. ეს საამაყო ამბავია, მე მეამაყება, რომ იგი ჩვენი თანამემამულეა, მე მეამაყება, რომ ეს წიგნი არსებობს და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამ წიგს 1000 წლის მომავალი აქვს. სანამ იქნება ქართველი ხალხი, მანამ იქნება ეს წიგნი და იმედი ვიქონიოთ, რომ ქართველი ხალხი დიდხანს შეინარჩუნებს ამ წერილობას. გადაცემის სპონსორია წიგნის გამავრცელებელი კომპანია წიგნის სამყაროს მაღაზია თაქსელი ლიბრა. ლიბრა, თქვენი მეგობარი წიგნის სამყაროში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს გადაცემა წიგნები, დღეს ჩვენ საუბრობთ მიხეილ ჯავახიშვილზე და მის უკვდავ რომანზე ჯაყოს ხიზნები და მოწვეული ყავს სტუმრად თამაზ ვასაძე, რომელიც არის შესანიშნავი ქართველი კრიტიკოსი, ფილოლოგი, სახელმძღვანელოების ავტორი, ძალიან სერიოზული და ჩახედული ადამიანი, რომელიც სპეციალისტი არის ბევრი რამის და მათ შორის მიხეილ ჯავახიშვილის. პირველ კითხვას მე ტრადიციულს დავსვამ. ჩემთვის სრულიად ნათელია მიხეილ ჯავახიშვილის როლი და ადგილი ქართულ ლიტერატურაში. როგორ არის ეს თამაზ ვასაძისთვის? ზოგადად ჩემთვისაც ნათელია. რა ვიცი, უამრავი სიახლე და ახალი ფიგურა იყო პრინციპში, აი მე-20 საუკუნე რო დაიწყო, ბევრი სიახლე მოხდა ქართულ ლიტერატურაში, ცხოვრებაშიც და ლიტერატურაშიც და უკვე აი მომწიფებული ქართული პროზის შექმნა დაიწყო რა, ახალი ქართული პროზის. ილია ჭავჭავაძე იყო საძირკველში და იმ საძირკველს ბევრი რამ მყარი დაეშენა და მათ შორის იყო ჯავახიშვილიც, შეიძლება პირველ რიგში ენით. სხვათა შორის აი ენაში უკვე იგრძნობა ტეხილი ილიაზე დაყრდნობით, ისევ აი ქართული ენა იწმინდება. აი მე მიმაჩნია, რომ თანამედროვე სალიტერატურო ენის ეტალონური ნიმუში არის ოთარ ჭილაძის ენა. აი დაწმენდილობით, სიმდიდრითაც, სისწორით, ასე ვთქვათ, სისაღით, რომ რაღაცა უკიდურესობებს აცდენილია.
ai îmi doresc ele, ba Javahishvili coi scăzii romelmat, ai coelaze, ruhopili, modeli șecpna cartului enis. Ho, să ai tot ceralit, e palba de enis, aliam ca priganstit. Nu, snobile istorie am în cartuli, ai uiți ca mereu, s-a mai ceablo și s-a interesat cu atașoris. Se gerga uțho, da, da, mereu ga uțho e bulma, u programat cea hede, da, u programat ce ai sis horța, da. Martla, tito nu guarda aset, tita hasia te bici, enit sau sia, si coțhli sau sia, misiena, si horțit sau sia, da. Am avut rosare, didi energit, tamuhtuli. Garda am însă rugurți fătuari, Mihail Javahishvili, ce s-a nișnăvit, da, ne, es, misim fătroba marto expresie si zlire s-ar nișnăvit, scamu fătuali obiți zala didiak. Ola zlierim cerali, zaliam nișovanim cerali, culis albat ragaț adamianze, țarmodgenas, tavis concepția ac adamianze, tavis șeheduleba, zaliam gaa partoa man adamianze, țarmodgena, cartul literaturis. Uprortuli gamoçita adamiani, da, nu, sam tu harokia, zuga da drumasea, roborote, basat stidicilia adamiani, sar seba și magram, literatura rum hedau sama se siketia, da, ai am hriu literaturis, mimartu așit stidiare, misi roliro, ai tu hatiseti boroti, ar seba rogorit, am balut da kashadan, kashari. Anciacoare, tot alurat boroti, sașilat boroti, ai sadat sucoera, ca na telizertele arceans, aset borota de mie, salbat cartul literatura arici noaptea. Să-i tot unde ai tu asum, literatura e bihan, dehan, tohem, ce o să o guarde, stau și pe sona ce bihan. Da, gulu prilo. Atunci unde ești, meti smeti, knebo, da. Ilia ce-au ce-au zis, și unde, când s-a gutat, mai Ilia, mai în scunda șercenili. Ca să pata la sicuarul din mai, ca să gebia. Da, am să-ți dau un dublu barat, cum am dus, ahali, ali, ești mi-o ți-au cum. Tana Gruznobi sunt da, didi Tana Gruznobi, Tana Gruznobi sunt unari, conem țeralia, aerochit, hulop, heda, roi, se emoțiura, țalian, ce ar tu le-a avut gurile. Și da, zogi uhuarsta, zog zibraleps, zog ezizreba, zizriani, znobat șeile, bașeniș, no, ma curioat, tulim ceralia, șemțcana rebelia, tam ținauia, borotoiba zuls, ai am tipis borotoiba rogoricare, ceahoda, așa lazare, zuls, activurat, dar sama sa mala, se pierde pe rim ceralia. Ați văzut ce ori zis? Ara uheșeps, mai zis, dar a primitivul, smis, nacer, se se pilda pe gamoșeile, scoa nacle vitalantis, cerlis, nacer și es, u cu copilul cu nacle, ma gra, mama suhdeba, e mitoro, i se ti gult speloba, i se ti zala, da, i se ti ama o dros patruli, nici ere, da, energia, da, sigrmea, si zustea, si martlea, ro, ese ți ai zala, bune privata, ricmeba. Titon tavis tavis mi martas da undo belegacii iqo svatashoris ari mosa me viziarev da zogjer ert droulat ro chteba kholme mosazrebebi ai khevis tavi ari titono ase tavis tavs uqurebda aseo etqoba es modis erti shemtkhovidan განხილვები ეწყობოდა ხო ამ რომანმა ეს დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია და ერთხელ გერონტი კიკოძემაც კითხა ერთ-ერთ განხილვა ნუ თუ ეს ჩვენ ვართ მიხეილო ჩვენ ვართ მაგრამ მეც ხო თქვენთან ვარო მერამ გამყო ამისგანო. მეც ვარო. სხვა ჩურის იქ ფიზიკურ მსგავსებაზეც იყო ხოლმე. ეგ არ არსებითია, რა თქმა უნდა, მაგრამ სინამდვილეში შეხა როგორც ინტელიგენტი და როგორც ის კაცი, რომელსაც პასუხისმგებლობა ეკისრებოდა როგორც ინტელექტუალს თავის ცხოვრების ბედზე, მან თავის დაინახა, ნუ ახლა ფართო გაგებით და ამაშიც მისი ღირსება ეს ძალიან ძნელია და უნდობელი იყო. სხვათაშორის აი მე მგონია რომ აი მის ბიოგრაფიაში არის ერთი ძალიან მტკივნეული მომენტი, როცა ის გადარჩა ამ 24 წლის ამ მას არაფერი ცოდვა არ მიუძღვის რა საკვირველია, მაგრამ ეგეც ცნობილი ისტორია პავლე ინგოროყვა სხვები მივიდნენ ორჯონიკიძესთან თხოვეს, ნუ რა ვიცი, როგორღაც კარხასიაძე იყო ეთყობა ორი რაცები წერენ სწორად. გადარჩა იმ მომენტში, ისე რომ არაფერი დაუშავებია, მაგრამ როგორ ჩანს მერე თვითონ ტკიოდა, ვიღაცებმა ეს წამოაძახეს, მათ შორის შალვა ამირეჯიბმა, რომ ეთყობაო, აი ეს თავისი სისუსტე, რომელიც იქ იგრძნოო მაშინო, როცა იქ იყო ბოლშევიკებთანო, ჩეკაშიო, ის გადაიტანა თავის გმირზეო და მოკლედ რაღაცა ტკივნეული რამე იყო და მე რომ მკითხო, ეთყობა მერე მისი ეს სითამამე, მისი ეს სიმწვავე,
muri de bloba. Ispirta pe la paracopda, e la beuri, adamiani, irseuli, cacit, catarcea mașin, imitroeri de buda, da pe gamohatvas. E spirta pe tkmeli, o anecdot sa tkhoi buda, srulea di se ucoda sa e ciohalhșit, la paracopda, beria ze, zogadat bolșevike bze. Mimgoni isma sa tkhoi buda, da, e tavista utana angariș, coreba, ce izleba man, da, e tkhoi storet, jahos hiznebidan. Ai am făcut stauri sahida. Chiar au ținem gândul să interesua. Psihologiurile să interesu cația. Italian tuli cația. O con italian martali cația. Am și martleșit bolom de tău vide. Tău își tău își ardeindo. Arab atia. Alepsi. Tău își tău își. Ise tira am răz absolut răz sapatiebele. Arab peri arcim da mas sapatiebele. Ubrau că dar ce răgat ise tău meci. Scobidai gumblen. Brau sroca de, șen tau, șeliba brali dadoro, veriu arge, veriu așcat se da sva, magram, șeni brali materializația mohta, anu mohta, șeni idealis, șeni sakartul, sai margoari, sakartul, ratcom, icit, erthel, me, vadon, tamas, șesani șnavi filmi max, nanahi, sakartulo marto, a se kvia, otari oselianis filmia documenturi, sakartuloze, me, cu la surceuro, e snahosta, am filmi spinal și ismis travi atas muzica. Da, ești așcarat, da, midi sakartvelos mtebi. Ești așcarat, ro sakartvelo, rogos traviata, ari lamazi, magram momakudavi, da, mă vedros, subuki kopakcevi, ma da, rața, traviata, da, vincari. Magram amove dros ik ačvenevs, ahla e so statiani, mogu se nebat, rare istoria, da, amove dros ačvenevs, rom, dirijori, itchovs, violinos, შემსრულებლების met ganțirulobas. Este și șesamcinevi rusul accent. Meti ganțiruloba, Ivner. Meti ganțiruloba, modisi, kidan, meti ganțiruloba. Sakartul ganțiruloba. Aia e nestia. Aia e sracari, si se obsesie, ganțiruloba, es ganțareba. Margo, es rat, kmaunda, sakartul logagvecța, ciuen, helidan. Esa, pasuhis gebluba, amaze, dardovs, personalurat. Ce mi-a zrit, am tol să iesit, talia nișuiati, iar eu ne gândesc, pe hrishaos nismere, arceti, calia, setim nișnoveni, Copila, tu rogorți margo, mi-a tot, și se cuiscă de baguli, tremde. Ai mei, arda mai scrie, mă gândesc să ne bat. Când sunt la Arvart, la Baușebic, argat Gaxels, rozisați spectacli, telespectacli, Igo. Temurcheit. Temurcheit. Mă zic, da, da, gamuicvia, sașineli, helvareb. Storet Margos. Da, storet Margos gamu. Nu e că pachuașul spehi gamu, ucita, că mi-a zis, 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 Isev Javahishvilitan archevden, Isev Klaudne. Imitom rom, Isev is problema e coro, rogor, sakartvelo, nu tu sheidzleba aia se, se gai taikces, ase moralurat, daeces, da. Chven sadvart, chven ravknat, chven daes, Javahishvilis, e sashineli kitva, da e sashineli... Cnoba
თანა გრძნობაც არ ქვია მაგას, აშკარად გრძნობ, რომ მე ჯავახიშვილი იყოს რა უჭით, რომ მე ვარ თეიმურაზ ხევისთავი, მკითხველი გრძნობს ამ იდენტობას, საშინელი არ ეკითხება ქვეყანაზე პასუხი. დიახ, ვისაც უყვარს ეს ქვეყანა. ვისაც უყვარს. მე მგონი ყველა გრძნობს ამას და აქ გულისტკივილი საშინელია. ილია ჭავჭავაძემ რო კაცი ადამიანში ლუარსავს თავისი თვისებების ნაწილი აჩუქა, მათ შორის გასტრონომიულიც და ბევრი სხვაც, იმიტომ რომ იქ მერე მახსოვს ოლღა ჭავჭავაძის მოგონებებს შესანიშნავი ადგილები ამასთან აკავშირებს. ეს ამ ტიპის ნაწარმოებია. მე ვფიქრობ, რომ მეოცე საუკუნეში ჩვენ ასეთი წიგნი არა გვაქვს. მე პირდაპირ ვამბობ, რომ საშინელი წიგნია, მაგრამ აი დღეს უკვირთ, რომ ვიღაცები ბედავენ რაღაცას და აგერ ქართულ ლიტერატურაში გარიჟძარცვე ფაქტობრივად ახალი ქართული ლიტერატურის პირდაპირ დევს სკანდალური წიგნი, რომელსაც ასე ძალა. მე ვიცი, რომ თქვენ ჯავახიშვილის კარგი ექსპერტი ბრძანდებით, ჩვენ ისეთი მსმენელებიც გყავთ, ჯავახიშვილი რო არ ექნებათ საკითხული და რას ურჩევდით ჯაყოს ხიზნების გარდა? ჯაყოს ხიზნების გარდა აი ლამბალუდა ყაშა არაჩვეულებრივი მოთხრობა, შეიძლება საუკეთესო ქართული მოთხრობა, რაც კიდე წერილა. რა ვიცი, მოკლედ რო ვთქვა და ცოტა უბრალოდ, კომუნიზმი, ფაშიზმი, მისი ძირები, მისი ფსიქოლოგია, მისი სახე, მისი გროტესკული, საშინელი, ტრაგიკული, კომიკური, ყველანაირი გახსნილია. ეგეც როდის პატარა განსაკუთრებით მოუხდებოდა დღევანდელ ჩვენ ახალგაზრდას, რომელიც დადის და ქუჩებში წერს ძირს კაპიტალიზმი და გაუმარჯოს, სუმალე იქნება გაუმარჯოს მაოს და იმას და ქვია. ნუ აშკარა სიმპათიები არის ტროცკის მიმართ, როცა ჯერ არც ბოლშევიზმის სახე ჩანდა ასე მკვეთრად და ფაშიზმის სახეც არ ჩანდა ასე მკვეთრად. მე მგონი ძალიან წინ გაუსვა მომენტი. რა ვიცი, აი რა შეხება დამპატიჟეს, მე ეს ცოტა ისეთი ცოტა უფრო პუბლიცისტური ელემენტები არის ასე, უფრო პოლიტიკური არის ასე, მაგრამ ასე ცოტა უწყინარი ბოლშევიკი, ცოტა ეს ბოლშევიკი უფრო ნაზნაურს უფრო გავს ვიდრე იმ ბოლშევიკს, რომელიც ტიპიური იყო, მაგრამ იქაც ბევრი სიმართლეა და რა ვიცი, რომელი ერთი ყბაჩამ დაიგვიანა კურდღელი მშვენიერი მოთხრობა, ორი განაჩენი, ჩანჩურა შედევრია მისი პირველი მოთხრობა. რა თქმა უნდა. არაჩვეულებრივი ნიჭიერებით და ძალით და რა ვიცი, თანაგრძნობითაც და დაცინვით. აი ეს იყო კაცი, რომელიც ახერხებდა ყველაზე უკეთესად გამოეხადა თანაგრძნობა, როცა დასცინოდა. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ამავე დროს ქართულ ლიტერატურაში ქალის სახეს ვერც ვერავინ ჩაწდა, ასე რომ ფსიქოლოგიზმი იცის წყინვალე. ქალი მან აღმოაჩინა ქართული პროზისთვის, თანამედროვე ქართული ლიტერატურისთვის, პრინციპში ქალი გაბედა რაღაცეების თქმა, ქალის სისუსტეც ღრმად დაინახა. დიახ, სისუსტეც დაინახა და სიძვირფასეც დაინახა. მათ ხელში რო ვართ ეს დაინახა, იმიტომ ჩაგვაგდო ამ დღეში. მათი გაფრთხილება რო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს დაინახა. მოდი მაინც ცოტას ჯაყოს მიუბრუნდები ისევ. ხო და რა ვიცი, ახლა მისი მოთხრობების ხვებით თეთრი საყელო და რა ვიცი, ახლა გივიშადურში საინტერესო ადგილებია. ყვაჭი, არაჩვეულებრივი წიგნი. აი ჯაყო და ყვაჭი, ორი სახე არასიმპათიური, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში კიდე ღრმაფესვების მქონია და კიდე ბევრი მანიფესტაციით გამოგვეცხადება კიდე ბევრჯერ სამწუხაროდ რა. მე საერთოდ ვამბობ, რომ ჩვენი უბედურება ის არის, რომ ვერ დავახციეთ ორ სიუჟეტს თავი, ჯაყოს ხიზნებისას როგორც ქვეყანამ და ბაკულას ღორებისას. აი ამ სიუჟეტებში ვართ გახლართული. ჯაყოს ხიზნებში ძალიან ნიშანდობლივი და აი ჩვენთვის დღესაც ძალიან საგულისხმო რამ არის, მე მგონი ის, რაც უკვე მის კონცეფციაში, აი თელეამ წიგნის გააზრებაში ჩემი აზრით მთავარია. იმიტომ რომ ეს თეიმურაზი, ну, რა თქმა უნდა, პიროვნება კონკრეტული პერსონაჟია, ემპირიულად დახატული, ხო? ალეგორია, სიმბოლო, ამასაც ვამბობთ, ხო, ჩვენ, მაგრამ რაც მთავარია ის მსოფლმხედველობა და მსოფლმხედველობის განსახიერება და მთავარი რაც გვითხრა მიხეილ ჯავახიშვილმა ის არის, რომ ამ მსოფლმხედველობამ საქართველოში ჩვენი ზერელობის გამო, ქართული ზედაპირულობის და სიმჩატის გამო ღრმად ფეხში ვერ მოიკიდა. მე მგონი ეს არის რომანი იმაზე, რომ საქართველოში მაშინ ჩავარდა, ჩაიშალა განმანათლებლური პროექტი, ევროპეიზაციის პროექტი. იმიტომ რომ ეს თეიმურაზი თავის სოფხედვით, ეს არის კაცი განმანათლებელი, რომელსაც სწამს გონება, გონების ძალა, სწამს მეცნიერები, მეცხრამეტე საუკუნის კაცი, მეცხრამეტე საუკუნის, ხო, სწამს მეცნიერება, ცოდნა,
Sam s-a acidereat, iar m-a născut după și democratul e principiul, bitana soroba, bitana raționalism, cosmopoliticari, tiaha șoris. Da, m-am gonit, sota zerele da pirispireba religia stanatske, smise, ha, ma de grea, cristianul ideal imito e bulia, ma gram sanatslot, ra idealit smovida, pesuerga idga. Pesuerga idga, imis magiuroba vergastia. Vergastia, gerit imitro, hela conflicti, imastan sa ciruari, hotquat. Ma gram, imisi tolpasi, zalat zverșei, zina cuenși, zina mdulesi ce se mohda, ca smaro tvaza. Iho e cuenta, ne zgan mai așa bulu proiecti, vara sihrame și verți auita. Ai jaco zvermițu, da, imis sulși coali, vera perior, da, imas vera perior mu uherha, anu sihrame se uli, aragmoțta, da, aragmoțta, sihrame se uli, im halhistuis, vinț amis, ah, sarebeli, uam, sophedolobis. Siratule, șeileva, martla, ecșegvem, tu ai cuero, es europeizația, ki, tasori, iliac, monacile, uamis, cam rut, da, te rați, tavaria, sihrame și verța uida. Rato, am te imurazi, ertert tavari, deși el va colea să beti cero, nici ani, are misi se tapirul oba. Is paseul oba, bine, umle psa, tahia reps. Hrmat gant stile, și este horce buleara. Da, arar, ies paseul oba, bine, rogorț, n-am duil paseul oba, unda i hos, i se tiram, mistuis, ristuisat masic, tele și auzli, atcuat. Atanjuis mi-e bașe uzlia, tauis gaciru așe uzlia. Irțmeni sunari, ara religiul irțmeni, zogadat irțmeni sunari, aclia de roman și amaze țari, la paragiro, cartole pse gara guac, hola se mete ate guicir, sai, secte bitski arcopilao, este timp hriu cargia, și ele bara, ața ceansah, ce ne-a zrona bis ceansah mi martule bazem. Mi-orem hriu și ele mi-au titeps, și ule care i s-a sexnis titoro, să da irțmeni zie barari. Anu, ce tu domnul Bicarari, am gzaze, i carțara pe riarari, arțit menarari. Bolul scoală se așine la vața, n-a tcoami, te tirada și am cațis ro. Ești machit țara cu țamsu. Ce nu ube dure, băi, sari ro, ești machit chiar cu țamsu, ești machit vinari. În context și aș care ați bolșevizmia, ești chiar cu țams. Zi, am ismi martațchi, fariseul le biuart. Ești ce nu ești mai nici sagani, dar ce nu ești tot hlițar martuele, arari, si ne-am duleș. Ești ragat zerele ce mos. Anu, sacar de niara guaco, sulieri. Ești ari ești personaj, si ce mi tu ai, o la zemeta. Ce mi tu ești, o la zemeta, am o gnebelia. Rom, am personaj, si tot hlițunaric, ideva. Anu, ești arcodeba, si tot hlițunaric. Arcodeba, im tot să ești, rom, sadrat, ragat sa si tot Simartlia, ce înseamnă? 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 Romelic, tavis tavat turme, tavis tavs, verdaitsavs. Ușenot, verdaitsavs. Mi-am maxat setma didma rusmam celal matkva, a să te uțali anuț nauri, praza, praza, bez minia, narod nipolni. Ce s-a nișnat în țara Liari, s-a întâmplat, i se ghemi, zgamoro, veritar nu mă verse tenaze, amitom, i se ghemi, des dar ce a rusul literatura și, catlovani s-a autorizat. A, ce mi-am gândit? Da, ce s-a nișnat în praza, citit Platonovi în praza, romelic ambops, rom, ne, var, halhi, ucemo, tigi, ari, magram, savse arari, sruli arari, dar zustat amist, cum am inda, mero, ce a os hiznebi aris cigni, romășit, natkua miero, cuenk, i gadav cebit, fizicurat, magram, ai cueni, gadar cenis, Dome, esa, esa forma, esa forma, ce n-a chlat amasat, că da, uitam, da, sulis, sudi anecdoti, mahsende, ba, sami zmaruari, ca heli, da, un slos marot, cu aviaro, ta se o, tu gahsot, esa anecdoti, ahla, mi smo kola, sme vershev, zle, pita, pil, da, vershev, da, ne, reter, și magrav, sam cu harot, te imura, schevi, stavi, da, meec,
და ჩემი ქვეყანას დღეს დავდივართ უმცროს ძმასავით, რომელსაც თქვა, რომ ვიაროთ ასე შეურაცხყოფილებმა. იმიტომ რომ გადავიტანეთ ჩვენ. მოვინელეთ. ჩვენ მოვინელეთ ეს ამბავი. აქ არის ძალა, აქ არის პასუხი იმაზე, რატო გადავრჩით ჩვენ, მაგრამ აქ არ არის პასუხი რისთვის გადავრჩით ჩვენ. ამიტომ ჩვენ კიდე მომავალი უნდა გქონდეს. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჯავახიშვილი ჩვენი მომავლის მწერალიცა. მე მადლობა მინდა უთხრა ბატონ თამას, რომ ძალიან ღრმა პლასტები წამოწია წინ. დარწმუნებული ვარ, როგორც ყველაფერიც მიხეილ ჯავახიშვილს ეხება, ჩვენი გადაცემაც იმედია გამოიწვევს კამათს და ესე იგი მაგას რაჯობია, იმიტომ რომ აკადემიური გადაცემები სადაც ამბობენ რა კარგია და წინვალია და ყველა კეშმარტებებს ლაპარაკი. არა, თან ყველა ყველას მეგობარი რო არის და ილიას და აკაკის ერთმანეთი რო უყვარდა და ჯავახიშვილი რომ ჩემში კოცნი და კონსტანტინე გავსაყურდეს, ეს ამბავი არ გუგვადგება. ამიტომ მადლობა მინდა უთხრა ბატონ თამას და მიმდინარეობს გადაცემა წიგნები შეგახსენებთ და ამ გადაცემაში ჩვენ საუბრობდით ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზნებზე. გადაცემის სპონსორია ციგნის გამავრცელებელი კომპანია ციგნის სამყაროს მაღაზია თაქსელი ლიბრა. ლიბრა, თქვენი მეგობარი ციგნის სამყაროში. დასკვნის სახით შემიძლია ვთქვა, რომ ჯაყოს ხიზნები არის არამარტო ნაწარმოები, არამედ არის ლიტერატურულ სოციალური მოვლენა, ვინაიდან ყოველი შეხება ამ მოვლენას და ეგრევე იწვევს კამათს ჩვენ საზოგადოებაში. თემურ ჩხეიძემ 1979 წელს გადაიღო სატელევიზიო დადგმა, შემდეგ ეს დადგმა გადაიტანა მარჯანიშვილის თეატრში, ეს იყო სპექტაკლი, სხვაჩვილს ეს სპექტაკლი მოხვდა საუკეთესო ქართული სპექტაკლების ათეულში. ეს სპეციალური გამოკითხვა ჩატარდა ამასთან დაკავშირებით. სატელევიზიო დადგმაში მარგოს როლს ნანა ფაჩუაშვილი, ჯაყოს როლს ავთანდილ მახარაძე და თემურლას ხევისთავის როლს ნოდარ მგალობლიშვილი ასრულებდა. შესანიშნავი სპექტაკლი იყო, შესანიშნავი ანსამბლი, ძალიან სერიოზული ნაწარმოები გამოვიდა. წკინვალე იყო რეჟისორული თვალსაზრისით, ახლაც მახსოვს მიზანსცენები. გამოიწვია დიდი და სერიოზული კამათი, მათ შორის იყო შესანიშნავი კამათი, რომელსაც და წკინვალე შემსრულებლები, მათ შორის არასოდეს არ დამავიწყდება შორეული ნაოსნობის კაპიტანი, შესანიშნავი ქართული გვარით ბარათაშვილი, რომელიც მზად იყო იქვე გაეგლიჯა ცოცხალი რო ყოფილიყო მიხეილ ჯავახიშვილი და ყველას მიაყოლებდა კიდე ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ მორალური საკითხები დაისვა. როგორც ჩვენ უკვე ვთქვით, 2009 წელს ფილმიც იქნა ამის მიხედვით, ჯაყოს ხიზნების მიხედვით გადაღებული და ემსახურა საზოგადოების არაერთგვაროვანი შეფასება. ამით იმის თქმა მინდა, რომ ჯაყოს ხიზნები ცოცხალია როგორც ნაწარმოები, დღესაც იმ კამათს იწვევს, რასაც ადრე იწვევდა, და ეს არის დიდი ბედნიერება, რომ ჩვენ გვაქვს ასეთი ნაწარმოები. ჩვენი გადაცემა ძალიან კარგი ინფორმაციით მინდა დავასრულო. რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ ფუნქციონირებას აგრძელებს მწერალთა სახლი, შენობა, რომლის არსებობა თბილისის და ზოგადად ქართული ლიტერატურის სივრცისთვის აუცილებელია. მაჩაბლის 13 ნომერში მდებარე სახლი 1 აპრილიდან ღია ყველა მწერლისთვის, პოეტისთვის, ლიტერატურასთან სუმცირედი დაკავშირებული ადამიანებისთვის და რაც მთავარია მკითხველებისთვის. დისკუსიები, წიგნების პრეზენტაციები, შეხვედრები მწერლებთან და თარგმნელთან, ყველა ამ ღონისძიებაზე დასწრების შესაძლებლობას თქვენ მწერალთა სახლის განახლებით ლებული სივრცე გაძლევთ. დარაცემის დასრულებამდე ჩვენს ტრადიციულ რუბრიკაში სალომე აფხაზიშვილი ახალ ქართულენოვან გამოცემებს გაგახსნით. ახალი გამოცემების ტრადიციულ რუბრიკაში იტალიური ლიტერატურის ალბათ ყველაზე ცნობილ წარმომადგენელს, ალბერტო მორავიეს და მის ახალ ქართულენოვან გამოცემას გაგაცნობთ, რომელიც სულ ახლახანს ელფმა გამოსცა. რომანის სახელწოდებით „მოწყენილობა ინდივიდის ქცევის ახსნას“ მეორე მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდის დანაწევრებული საზოგადოების ფონზე ცდილობს. მოწყენილობის მთავარი სამისნე 35 წლის მხატვარი დინოა, რომელიც საკუთარ სამყაროსთან ვერავითარ კავშირს ვეღარ პოულობს. სულიერი სიმშვიდის მოსაპოვებლად დინო ცდილობს ფულს გაექცეს და ასევე მის მთავარ წყაროს დედას, თუმცა არც ფსევდოსიღარიბია გამოსავალი, რის გამოც ცდილობს ერთ ღარიბ გოგონას, სესილიას დაუახლოვდეს, რომანის კითხვისას ერთ-ერთი მთავარი იდეა ნათლად იკვეთება. მორავიას ყველა გმირი ერთმანეთის დაუფლებას სხვადასხვა ნივთიერი საშუალებებით ცდილობს.
დინოს დედაამისთვის ფულს იყენებს, მასვე ბაძავს შვილიც და ღარიბ გოგონას ქორწინების სანაცვლოდ ფულსა და სექსუალურ ურთიერთობებს თავაზობს. ამ ძალიან საინტერესო სიუჟეტში ალბერტო მორავია მთავარ ცხოვრებისეულ შეკითხვებს სვამს. რა ძალაუფლება და გავლენა აქვს ფულსა და სექსუალურ ურთიერთობებს ადამიანზე? რა არის ეს ყოვლისმომცველი მოწყენილობა და როგორ შეიძლება მისი დაძლევა? რა შედეგი შეიძლება გამოიღოს ინფანტილურმა და უემოციო ურთიერთობებმა? პასუხების მისაღებად და მასზე დასაფიქრებლად წიგნის გაცნობას მკითხველი 14 ლარად შეძლებს. Ძალიან საინტერესო გახლავთ ინგლისელი მწერლის უილიამ კით ჩესტერტონის შეიძლება ითქვას ფილოსოფიური ნაშრომი, რომელიც სახელწოდება ასეთია: „დონ კიხოტის დაბრუნება“. მასში ავტორი წარსულის მაგალითების მოშველებით ცდილობს გაანალიზოს კარგად შენიღბული და შეფუთული რეალობა. წიგნის ანოტაციაში მცირე ამონარიდიც არის, რომელიც ყველაზე კარგად გამოხატავს მწერლის პათოსს. ჩვენი შუა საუკუნეები ჯანსაღი იმიტომ იყო, რომ მათში ჭეშმარიტება იდო. დღეს კი სიცრუეში ვართ ჩაფლულები. არ ვამტკიცებ, რომ მაშინ ცოდვა ან ტანჯვა არ არსებობდა. მთავარი მაინც ის არის, რომ მათ თავის სახელებს არქმევდნენ. მუდმივად ვასალებსა და დესპოტებზე ვსაუბრობთ, მაგრამ ძალადობა და უთანასწორობა დღესაც არის და მათ ნამდვილ სახელებს ვერ ვარქმევთ, ვერ ვბედავთ. მათ დაცვას სახელების შეცვლით ვცდილობთ. მეფეს ვაღიარებთ, მაგრამ ვამბობთ, რომ მას მართველობის უფლება არ აქვს. ლორდთა პალატა გვყავს, მაგრამ ვაღიარებთ, რომ იგი თემთა პალატის დონეზე არ დგას. როდესაც გლეხის ან მუშის გულის მოგება გვინდა, მათ ჯელტმენებს ვუწოდებთ ან ვიკონტთან ვაიგივებთ. როდესაც ვიკონტის მოხიბლა გვინდა, იმისთვის ვაქებთ, რომ ტიტულის გარეშე ცხოვრება შეუძლია. მილიონერს მილიონებს ვუტოვებთ და უბრალოებას, უფრო ზუსტად მოწყენილობას ვუქებთ. თითქოს ოქროს ბრწყინვალების გარდა სხვა რამ კარგიც ჰქონდეთ. თანამედროვე სამყაროს ყავარჯნები იმის გამო შესთავაზეს, რომ ის უბრალოდ ხეიბარია. ამ მეტად საინტერესო ავტორის გაცნობას პირველად ქართულენოვანი მკითხველი გამომცემლობა ელფის წყალობით შეძლებს, მისი ფასი 14 ლარი გახლავთ. რუბრიკის მესამე გამოცემა თანამედროვე ქართულ ავტორს, მარი ბექაურს ეკუთვნის. ჩვენ მარი ბექაური წინაგადაცემებშიც ვახსენეთ, რომელიც 15 საუკეთესო ქართული მოთხრობის კრებულში მოხვდა. ამჯერად მის ახალ რომანს წარმოგიდგენთ, „მეორე მხარე“. ასე ქვია რომანს, რომელშიც ავტორი საკუთარ თავს რამდენიმე გმირის ისტორიაში ავლენს. 6 საფეხურის ჩავლის შემდეგ მკითხველი მთავარ მინიშნებას ბოლო აბზაცში ამოიკითხავს. აი ასეთია დღევანდელი ჩვენი რუბრიკა. თუ გსურთ გაეცნოთ მარი ბექაურის ამ ახალ რომანს, შეგიძლიათ ის 5 ლარად შეიძინოთ წიგნის მაღაზიებში. წიგნები კი, რომელიც დღეს ასე მოკლედ გაგაცანით, შეგიძლიათ მათ შესაძენად ლიბრას მაღაზიათა ქსელს მიმართოთ, ასევე ეწვიოთ მათ ვებგვერდს, ინტერნეტით შეიძინოთ სასურველი წიგნები და გაეცნოთ ასე. უფრო დეტალური ინფორმაციისთვის კი მიმართეთ ლიბრას ფეისბუქის გვერდს. წიგნების შემდეგი გადაცემა მიეძღვნება 20 საუკუნის თანამედროვეობის და 21 საუკუნის ერთ-ერთ საუკეთესო წარმომადგენელს, უმბერტო ეკოს, მის რომანს „ვარდის სახელი“, რომელიც ძალიან ცნობილი რომანი გახლავთ მოგეხსენებათ, რომელიც ერთდროულად არის, ასე ვთქვათ, ისტორია, დეტექტივი, საიდუმლო, თანამედროვე პოსტმოდერნისტული ხედვა, რომელშიც ნახსენებია ჩვენი დედაქალაქი თბილისი. მე მიყვარს ყველა წიგნი, სადაც თბილისი ან ბათუმი ან ქუთაისი ან ნახსენები, ეს ერთ-ერთი ასეთი წიგნია. და ჩვენ ვარჩევთ ახლა სტუმარს, რომელთანაც ვისაუბრებთ ამ წიგნის შესახებ. დასასრულს შეგახსენებთ, რადიო ცხელი შოკოლადის ეთერშია გადაცემა წიგნები, რომლის მოსმენა შეგიძლიათ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, შემდეგ იმავე ღამეს 3-ის ნახევარზე, პარასკევს 13 საათზე და კვირას 12 საათზე. ასევე შეგახსენებთ, რომ ყველა გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ჩვენი ფეისბუქის გვერდიდანაც. ეს მისამართი კი გახლავთ რადიო ცხელი შოკოლადი 98.5 FM გადაცემა წიგნები. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები, ამ რჩევებს ჩვენ სერიოზულად ვითვალისწინებთ. ყველა ბოლო გადაცემა მიდის იმ რჩევების მიხედვით, რომელიც ჩვენ ინტერნეტ მოხმარებლებისგან და ფეისბუქის მოხმარებლებისგან მივიღეთ. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი სალომე აფხაზიშვილი, ხმის რეჟისორი ნიკა ჭავჭავაძე.